მოგესალმებით, ეთერში ახალი 3-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბურჯის ანგარიშები დააყადაღა დაწვრილებით ინფორმაციას გადაცემის მსვლელობის დროს. მოგაწვით ახლა კითხვის სხვა სიახლეები. ქართულ მედიაში გავრცელებული ინფორმაცია, რომ ქართუ ბანკი შესაძლოა საქართველოს ბანკმა შეიძინოს, საქართველოს ბანკში უარყოფენ. დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე, სადაც ბანკის პრეზიდენტმა ირაკლი გილაურმა მიღწევებზე ისაუბრა, მეცხრე არხის შეკითხვას უპასუხა. საქართველოს ბანკი არც განიხილავს და ეს ინფორმაცია არ არის, როგორც კითხავთ, დეზინფორმაცია, სამწუხაროდ შეიძლება დეზინფორმაცია. ამომრჩეველთა ლიგამ საზოგადოებას ალტერნატიული კარდაკარის მიმდინარე შედეგები გააცნო. გუნცაძემ სიებში არსებული უზუსტობების კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რომლებიც საარჩევნო სიების გადამოწმების პროცესში დაფიქსირდა. ამომრჩეველთა ლიგის ალტერნატიული კარდაკარი თბილისში და ზუგდიდში მიმდინარეობს. თბილისში დღევანდელი ვითარებით, დღეს არსებული ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც ეყრდნობა ფაქტებს და ამომრჩევლების მიერ შევსებულ განცხადებებს, სულ გავლილია 160,440 ამომრჩეველი, აქედან გარდაცვლილია 929, უცხოეთში იმყოფება 7809, დაუდგენელია 19213 ამომრჩეველი, არ არის სიაში 2238, რაც ჯამში წარმოადგენს 18.91%. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების და უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებით, პროექტ კარდაკარის მიმდინარეობის დროს ამომრჩეველთა სიებში 1,100,000-ზე მეტი უზუსტობა აღმოაჩინეს. სიების კორექტირება ივლისის ბოლომდე უნდა დასრულდეს, მისი გასაჯაროება 1 აგვისტოს მოხდება. კოალიცია ქართული ოცნების მიერ აღმოჩენილ უზუსტობებს კი მამუკა კაციტაძე პოლიტიკურად ანგაჟირებულ ტყუილს უწოდებს. დღევანდელი მონაცემებით, პროექტ კარდაკარისა და კომისიის რეგისტრატორების მიერ გადამოწმდა საქართველოს მოქალაქეების კარდაკარზე შესამოწმებელი საქართველოს მოქალაქეების შემდეგი რაოდენობა: 3,437,314 საქართველოს მოქალაქეს, რაც საერთო რაოდენობის 99.2%. 1,100,000-ზე მეტი ჩასწორება გაკეთდა. მათ შორის არის უზუსტობები გვარში, სახელში, პირად ნომერში, დაბადების წელში, მისამართში. ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო რეჟიმზე გადადის და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან შეხვედრებს მართავს. უკვე გაიმართა რამდენიმე შეხვედრა, სადაც შემუშავდა რეკომენდაციები ბეჭდვითი სააგიტაციო მასალების განთავსებასა და პატიმრების ინფორმირებაზე. CSKO-მ კანონმდებლობიდან გამომდინარე ნორმატიულ აქტებზე მუშაობა თითქმის დაასრულა. უკვე განისაზღვრა CSKO-ში პარტიული სიების წარდგენის ვადები. ეს ჩვენ გამიხილავთ უცხოელი დამკვირვებლების რეგისტრაციის წესს, რომელიც საკმაოდ საინტერესო არის თავისი აქტუალობით. აღნიშნული წესი ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ მოხდეს ხანში უნდა მიიღოს და აი ეს პროექტი, რომელიც ჩვენ მოვაზადეთ, ჩვენ გვინდა გავაცნოთ პოლიტიკურ პარტიებს. მე დღეს მოგვიანებით არასამთავრობო სექტორსაც გავაცნოთ და მათი შენიშნებისა და რეკომენდაციების გათვალისწინებით უკვე მივიღებთ ამ წესს. საარჩევნების დანიშნვის შემდგომ პარტიებს და საარჩევნო ბლოკებს კეთილ ხრამდე არაუგიანეს 29 დღემდე ეკნება თვადა წარმოადგენენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული სიები და მაჟორიტარი კანდიდატები. ოდნავ განსხვავებული ვადაა დამოუკიდებელი კანდიდატებისთვის. მათ საინიციატივო ჯგუფებმა უნდა წარმოადგინონ საოლქო საარჩევნო კომისიებში განაცხადი არჩევნების დანიშვნიდან 3 დღეში და არჩევნების დანიშვნიდან 9 დღეში უნდა მოიტანონ სიები. ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 236 წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე 15 ივლისის გორში დაგეგმილ აქციაზე ისაუბრა. მისი თქმით, ხელისუფლებისგან მიღებული უარი არ ნიშნავს იმას, რომ აქცია არ გაიმართება. ხო, ეს ჩვეულებრივი ტრიუკია პრინციპში, ამას ყველა ჩვენი რალი, რაც ჩვენ გავაკეთეთ, ყველა ჩვენი აქცია, რაც გავაკეთეთ, ყველა ადგილზე იყო უარი პირველ შემთხვევაში, მეორეზეც და მე რაღაც გამოსავალს მაინც ვნახულობ. და ეხლა ვნახავთ რაღაც გამოსავალს. საკანონმდებლო ცვლილებები მხოლოდ ფორმალობაა. მის შესახებ ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ევანიშვილმა ამერიკის დამოუკიდებლობის 236 წლისთავთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. საკანონმდებლო ცვლილებებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს არც მერაბიშვილის პოსტ და არც უფლებების გაზრდას. ეს ყველაფერი ფორმალობაა, აღნიშნა ევანიშვილმა. საკანონმდებლო ცვლილება, მაგას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, არც ამ პრემიერ-მინისტრს, არც იმის პოსტს და არც იმის უფლებების გაზრდას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ფორმალობა, ელემენტარული.
ახალაია უნდა გადაეყვანათ MVD-ს მინისტრად, ეს იყო ძირითადი აზრი და მე რავიშვილს მოეფერნენ, რომ თითქოს რაღაც უფლებები გაუზარდეს ეს ასო. კოალიციის ლიდერმა ამომრჩევლების მოსყიდვის შესახებ ჟურნალისტების დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. ივანიშვილის განცხადებით ინფორმაცია მის შესახებ ცრუ არის. გასაგებია, თქვენ თვითონ იცით ამის გავსი რა? კი, წერილია გამოქვეყნებული. არა, იმის წერილი კი, მაგრამ საქართველოსში გინახავთ გავსი, რასაც ისწერთ, რომ რაღაც მაცივრებს არიგებენ და ხალხს ყიდულობენ, სად გინახავს ამის გავსი? გინახავთ ხო ქართულ? მე მეკითხები რომ მე უკვე გავაკეთე შეფასება, რომ შეცდომაში ხავთ შეყვანილი ქართულ პოლიტიკოსებს. თქვენ თვითონ დამელოდეთ. თქვენ თვითონ მსგავსი იქ რა წერია, მაცივრების დარიგების, სამდენი გინახავთ? მე მეკითხები. აი ესა, პასუხი გაგეცეთ შემდეგ. კოალიცია ქართული ოცნების სოფელ მშვიდობაურის კოორდინატორსა და ოზურგეთის რაიონის სოფელ ბახვის დეპუტატ შორის ინციდენტი მოხდა. კოალიციის წევრი ნიკოლოზ ბაჯელიძე ამბობს, რომ მას რწმუნებულმა სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. აღნიშნულ ფაქტს ოზურგეთის საკრებულოს დეპუტატი ილია ფორჩხიძე ადასტურებს, თუმცა აღნიშნავს, რომ ეს შემთხვევა პოლიტიკურ შეხედულებებს არ უკავშირდება. თავად სოფლის რწმუნებული გოჩა შარაშეინძე სატელეფონო საუბარში ადასტურებს მომხდარ ფაქტს, მაგრამ აღნიშნავს, რომ მეგობრები არიან და ფიზიკურ შეურაცხყოფას ადგილი არ ქონია. გუშინშვილის ნახევარზე ბახვის ცენტრში მოვიდა ჩემთან ბახვის გამგებელი გოჩა შარაშეინძე, რომელმაც მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. თქვენ მეკითხებით, ინციდენტს ხონდა თუ არა? დიახ. კი ბატონო, სოფლის ცენტრში კი მოხდა ესეთ შემთხვევა. ხა ურთიერთ რაღაც შელაბარაგების ნიადაგზე რა, ხა მე როგორც გავიგე ეწოდა მშორებით ვიდეკი, ხა პოლიტიკურ ნიადაგზე არ ყოფილა ნამდვილად რა, რაღაცა პირადულის გამო მოხდა ეს შელაბარაგება. სათანია მე შეურაცხყოფის შესახებლად თავი ვარ შენ მე თელეგია სოფლის პროექტებს განვიხილავ იქა და ვინდას გაუჩემ დასვენება არა და მაგრამ შეგიძლიათ გამოხვიდეთ სოფელ ბანკი და გადავაწყოთ ის ვირებამიანთან აფერი მუშაკი ვარ და რანაირად მუშაობ. კონსტიტუციის 52 მუხლს მიაჩნია, რომ საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესების შესახებ კანონში შემოთავაზებული ცვლილებებით არსებობს საფრთხე, რომ მთავრობის პასუხისმგებლობის ხარისხი დაიწევს, რაც საბოლოო ჯამში საზოგადოების წინაშე მის ანგარიშ ვალდებულებას დააქვეითებს. მთავრობის საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონმდებლობით. ადრემოქმედი კანონმდებლობის მიხედვით მთავრობის ხდომა იყო უფლებამოსილი, თუმცა ესწრებოდა 9 მინისტრი მაინც, ხოლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში აუცილებელი იყო 6 მინისტრის დასწრება. კონსტიტუციის 52 მუხლს მიაჩნია, რომ ამ ცვლილებით მთავრობამ იხნის გარკვეულწილად პასუხისმგებლობას და ინსუბუქებს პასუხისმგებლობას, რაც საბოლოო ჯამში აისახება იმაზე, რომ მათი ანგარიშ ვალდებულება პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოსა და საზოგადოებას ის წინაშე დაქვეითდება და ეს აისახება მათ საბოლოო საქმიანობაზე. მასკერის პრინციპი ქართველ ამომრჩეველს მისცემს საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს ამის შესახებ ჯონ ბასმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 236 წლისთავისადმი მიზღვნილ მიღებაზე განაცხადა. ელჩის განმარტებით მასკერის პრინციპი ეს ის სამართლებრივი ჩარჩოა, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოსში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. მასკერის პრინციპი საქართველოს მისცემს საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. უახლოესი საარჩევნო ციკლისთვის საქართველოს აქვს სამართლებრივი ჩარჩო, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მოხდეს, აუცილებელია პოლიტიკურმა პარტიებმა ყურადღება დაუთმონ კამპანიას და ერთმანეთთან კონკურენციას და არ გაამახვილონ ყურადღება იმაზე, რომ საარჩევნო პროცესი არ არის ლეგიტიმური და იდეალური. იდეალური საარჩევნო პირობები არც ერთ ქვეყანაში არ არის. ჩვენ კლავ უბრუნდებით ბურჯის დაყადაღების თემას, როგორც შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბურჯის ანგარიშები დააყადაღა. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა იმედა დარსალია ჩავრთოთ, რომელიც პირდაპირ ეთერში უფრო დაწვრილებით მოგვიყვება დეტალებს, თუ რატომ დააყადაღეს ბურჯის ანგარიშები. იმედა, გესმით ჩემი ხმა? თორნიკა, მე დაგიდასტურებ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ნამდვილად დააყადაღა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბურჯის ანგარიშები. ბურჯის ხელმძღვანელობამ ამის შესახებ მაშინდელ შეიტყოს, რაც ბანკმა უარი უთხრა მომსახურებაზე და წარუდგინა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ მიწოდებული დოკუმენტი, სადაც ბანკს არ შეეძლო ბურჯის ანგარიშებზე გადარიცხვა ეწარმოებინა. ჩვენ ვესაუბრეთ ბურჯის ხელმძღვანელობას, შეგვიძლია ჩვენ ახლა ეს ინტერვიუ ნახოთ. გადარიცხვები გააჩერა ბანკმა, ოფიციალურად მიმართა ბანკს იმის მოთხოვნით, თუ რა მიზეზით გაჩერდა გადარიცხვები.
და ბანკმა მომცა ოფიციალური წერილი, რომ ანგარიშები დაყარებული აუდიტის სამსახურის მიერ. სხვა ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის ცნობილი. ბურჯის ადვოკატები მუშაობენ ამ საკითხზე და ჩვენ მოგვიანებით შევეცდებით რაიმე ახალი ინფორმაცია მოვიტოვოთ. მადლობა იმედა და ბურჯის დაყადაღების დეტალებზე იმედა დარსალია საუბრობ და ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ძველ თბილისში აბესაძის 15 ნომერში საცხოვრებელი სახლი ჩამოინგრა შემთხვევის დროს შენობაში არავინ იმყოფებოდა. ჩამონგრეულ სახლში 800-ლიანი ოჯახი ცხოვრობს, რომელსაც მერია ბინის ქირაობისათვის 300 ლარს თავაზობს, თუმცა ოჯახის წევრები ჯერჯერობით უარს ამბობენ. აბესაძის ქუჩაზე მცხოვრები სახელმწიფოსგან ყურადღებას ითხოვენ. ჩვენო უნდა გავამადლოთ და ეს გასამაგრებელი არ არის. ეს არის დასანდრები. თუ დაგებლა ყავდა დახე დადღეშია. მეც ძური შემდეგ კაცი არ მომეს არაფერი. 20 განცხადება ქეტანელი. არც კონკურენტს არ აქცევა. აი დღეს აი ეს ფასადი გამან ვარდება. ეუთო საპარლამენტო ანსამბლეა რეზოლუციის პროექტს სახელწოდებით საქართველოს არსებული მდგომარეობა დღეს დაამტკიცებს. რეზოლუციის პროექტის ავტორი პოლონეთის წარმომადგენელი მიხეილ შცერბა. 10 პუნქტიან დოკუმენტში საუბარია ეუთო საპარლამენტო ანსამბლეის 2007 წლის რეზოლუციის შესრულების აუცილებლობაზე, რომელიც ეუთოს სივრცეში კონფლიქტების დარეგულირებას გულისხმობს. ეუთო საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს უზრუნველყოს, რომ 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ორგანიზებული იყოს ეუთოს რეკომენდაციებისა და ვალდებულებების შესაბამისად. ლილოს დასახლებაში ქლორის გაჟონვის შედეგად მოწამლული 18 წლის ლაშა ნარიმანძის მდგომარეობა კვლავ სტაბილურად მძიმეა. ამდრომდე თბილისის სხვადასხვა კლინიკებში ქლორით მოწამლული 4 პაციენტი გადის სტაციონარულ მკურნალობას. ლაშა ნარიმანძის ჯანმრთელობის მდგომარეობა ტვინის იშემიის გამო დამძიმდა. ამჟამად რეანიმაციურ განყოფილებაში ამ ცნობილი ინციდენტის შემდეგ მკურნალობას განაგრძობს 1 პაციენტი. მისი მდგომარეობა რჩება უკიდურესად მძიმე. არის ტვინის ძალიან მძიმე დაზიანება, მეორადი დაზიანება. ამჟამად პაციენტი არის ხელმოსუნთქვაზე, კომაში. გაერთიანდეს შინაგან საქმეთა და განათლების სამინისტროები. ამ ლოზუნგის სტუდენტურმა ხმამ განათლების სამინისტროსთან საპროტესტო აქცია გამართა. სიმბოლურად სტუდენტებმა განათლების ახალ მინისტრს სარეკომენდაციო წერილი მისცეს. სტუდენტები ხატია დეკანოიზეს ურჩევენ სკოლის ზარი, პოლიციის სირენით შეიცვალოს, ყველა მანდატური დაინიშნოს სკოლის დირექტორად. ეს გახლავთ ცოტა ასე ვთქვათ აქცია დადგმა, რომელიც არის გაჯერებული, როგორც თქვენ ნახეთ, ციმიზმით და ცოტა სკეპტიკური დამოკიდებულები დღევანდელი მოვლენებისა, რომელიც ხდება განათლების სამინისტროში. ჩვენი მოთხოვნა არის უფრო კომფორტული კაფეზეები შეიქმნას ყველა სკოლაში და ყველა უნივერსიტეტში, მოხდეს უფრო სადამსჯელო ღონისძიებები და საჯელასრულების წარმომადგენლები, გადამზადებულები მოდიოდნენ სკოლებსა და უნივერსიტეტებში, რაც ხელს შეუწყოს ჩვენი ევროსტანდარტებზე გადასვლას და დარწმუნებული ვარ, ბევრი ჩვენი ევროპელი კოლეგები მოითხოვენ მსგავს თავისი თავრობებისა და ხელმძღვანელებისაგან. ურექსში მცხოვრები ია ხუჭუა ოზურგეთის პოლიციის თანამშრომლის მხრიდან შანტაჟისა და მუქარის ფაქტებზე საუბრობს. პოლიციელი მამუკა დოლიძე ხუჭუას მიწის ნაკვეთს ედავება. მამუკა დოლიძე მეცხრე ახთან კომენტარს არ აკეთებს, მისი ადვოკატი კი აცხადებს, რომ დოლიძის მხრიდან მუქარის ფაქტს ადგილი არ ქონია. მხარეებს შორის დაბას ოზურგეთის სასამართლო დაახლოებით ორ კვირაში განიხილავს. ოზურგეთის პოლიციის თანამშრომელი მამუკა დოლიძე დაბა ურექსში მცხოვრები ური ციქარიძეს მიწის ნაკვეთს ედავება. ციქარიძე ამჟამად საქართველოში არ იმყოფება და ქონებას მისი და ია ხუჭუა განაგებს. ხუჭუა პოლიციელის მხრიდან შანტაჟისა და ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს. საბუთები როგორ შეიძლება ეგო თქვენი მზე თანაც ისეთი მუქარით მოვიდა, ძალიან ისეთ აგზნებული და რაღაცნაირად დამოქრებით და ივით მოვიდა, რომ რას ქვია თქვენი მიწა. ამჟამად მიწის ნაკვეთი იური ციქარიძისა და მამუკა დოლიძის ერთობლივ მფლობელობაშია. მამუკა დოლიძე ციქარიძეს მიწის შესყიდვას თავაზობს და კვადრატულ მეტრზე 60 დოლარს ითხოვს. ერთხელ კიდე მეორე დრო მოვიდა ვიღაც პოლიციის თანამშრომელი ქალი ახთა ჩაცმული და მეუბნება, რომ პირდაპირ მოგთხოვს 60 დოლარი გადამიხადეთ ნაკვეთში. 400 კვადრატია ეგ და 60 დოლარი გადამიხადეთ. თუ არა, ამსახზე დაგიშლით. პოლიციის თანამშრომელი მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებს. მისი ადვოკატი კი ამბობს, რომ აღნიშნული მიწის ფართი 1999 წლიდან მამუკა დოლიძისა და სხვა თანამფლობელის საკუთრებაში შედის და დღევანდელი მოდავე იური ციქარიძე მისი მესაკუთრე არასდროს ყოფილა. ადვოკატი მისი კლიენტისგან მუქარის ფაქტს უარყოფს. ეს საკითხი აუცილებლად საჭიროებს სასამართლო გარჩევას.
და ყოველ მხრივ და გამოკვლევას იმ გარემოებების ენტკიცებულებების, რომელსაც ორივე მხარე ამყარებს თავის პოზიციებს. ორივე მხარე დავის გაგრძელება სასამართლოში გეგმავს. სასამართლო პროცესი დაახლოებით ორ კვირაში გაიმართება. საჩხერის რაიონში მცხოვრები მიწისძვრით დაზარალებულები ადგილობრივი ხელისუფლებისგან კომპენსაციას ითხოვენ. დაზარალებულთა ნაწილმა პრობლემაზე სასაუბროდ გამგებლის ზურაბ ცერცვაძის კაბინეტში შესვლა ჟურნალისტებთან ერთად მოითხოვა. გამგებელი ზურაბ ცერცვაძე დაზარალებულებს უახლოეს თვეებში 2500-დან 5000 ლარამდე ფინანსურ დახმარებას დახვიდა. ტელეკომპანია მეცხრეართან კი ის აღნიშნულ საკითხზე კომენტარს არ აკეთებს. საჩხერეში მიწისძვრით დაზარალებულთა რაოდენობა 2000 საჭარბებს. მათი საცხოვრებელი სახლების დაზიანების ხარისხი სპეციალურმა კომისიამ წლების წინ შეისწავლა. მომართავ და იგივე მდგომარეობა არის, იქნება. როდენ უნდა ვიქნა გარეთ? პატარა 4 წლის ბავშვი ვიყავს და არანაირი შემოსავალი სოციალურად დაუცველი ოჯახი ვარ, მეორე ჯგუფის ინვალიდი ვარ და რას ახსრებით და როგორ ახსრებით? ქირით როგორ უნდა ვიცხოვრო? აბა ქირას ხო თანხა უნდა გადასახადი უნდა. თანხასო დავარიგებ პირველ კატეგორიაზე 5000 და მეორე კატეგორიაზე 2500. სახელმწიფო ბაჟის შესახებ კანონში ცვლილებებს ყოფილი მოსამართლე ირაკლი შავაძე აპროტესტებს და მას სახელმწიფო ბიუჯეტის შევსებას უკავშირებს. შავაძის თქმით, მოსამართლეები მოსარჩელისგან შეუსაბამოდ დიდ ბაჟს ითხოვენ. 2012 წლის 22 ივლისის კანონში შესული ცვლილებების თანახმად სამოქალაქო დავებზე ბაჟის გადახდა არა საერთო სასამართლოების დეპარტამენტის სადეპოზიტო ანგარიშზე, არამედ სხვადასხვა სახაზინო კოდზე ხორციელდება. რამდენიმე თვეა სასამართლოებს აქვთ მითითება სამოქალაქო საქმეების განხილვისას მოთხოვონ მოსარჩელეებს თავის საგნის ღირებულებაზე მეტი სახელმწიფო ბაჟის გადახდა, რათა შეიცვალოს სახელმწიფო ბიუჯეტი. მეცნიერთა ნაწილი საქართველოს ისტორიის ახალი 80-მეულის შინაარს აპროტესტებს. ივერიული ეთნოკულტურის ცენტრის დამფუძნებლების რაულ გვეტაძისა და გია კვაშილაბას თქმით, ახალ 80-მეულში არ არის შეტანილი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელოვანი ძეგლები. მეცნიერები მოითხოვენ შეიქმნას საქართველოს ისტორიის მეხუთე ტომი, სადაც დამატებული იქნება გამოტოვებული საკითხები. როულად უნდა შეიცვალოს საქართველოს ისტორიის 80-მეული. ამასთანავე ჩვენ უნდა გავითავისოთ ის, რომ საქართველოს ისტორიის წიგნებში კოლხური იბერიული კულტურის მემკვიდრეობის პოპულარიზაციას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქართული ეთნოსის როლის გამოსავლენად მსოფლიო ცივილიზაციის განვითარებაში. თვით ეს დადებითად იმოქმედებს ჩვენი ქვეყნის იმიჯზე, რაც თავისთავად გაზრდის ტურისტულ და ბიზნეს ინტერესებს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმაგრძობთ უკრაინის რადა უარს ამბობს გადადგომის შესახებ ვლადიმერ ლიტვინის განცხადების განხილვაზე. საკითხის დღის წესრიგში დაყენებას არც ერთმა დეპუტატმა არ დაუჭირა მხარი. რადის სპიკერმა გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება ორი დღის წინ რუსული ენის შესახებ კანონპროექტის დამტკიცების შემდეგ მიიღო. ახალი კანონი რუსული ენისთვის მეორე სახელმწიფო ენის სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. სირიის მეგობართა კონფერენცია პარიზში. ასამდე ქვეყნის ლიდერები და მინისტრები სირიის კრიზისის გადაჭრის გზებზე მსჯელობენ. შეხვედრას სირიის ოპოზიციის, დასავლეთისა და არაბული ქვეყნების წარმომადგენლები ესწრებიან. გავრცელებული ინფორმაციით, პარიზში იმყოფება ასადის ახლო გარემოცვიდან გენერალი მანაფ ტლასიც, რომელიც რეჟიმს განუდგა. ფორუმში მონაწილეობაზე უარი თქვეს სირიის მთავარმა მოკავშირეებმა, რუსეთმა და ჩინეთმა. სირიის მეგობართა კონფერენცია საფრანგეთის პრეზიდენტმა გახსნა ფრანსუა ოლანდის განცხადებით სირიაში შექმნილი ვითარება საერთაშორისო უსაფრთხოებასა და მშვიდობას უქმნის საფრთხეს. ერთი რამ ცხადია, ბაშარ ალ-ასადის რეჟიმი სამუდამო ვერ იქნება. მისი დამხობა გარდაუვალია. სირიაში ახალი დემოკრატიული ძალის მოსვლისთვის კი ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება იქნება განმსაზღვრელი. ამიტომ რაც უფრო ადრე შევთანხმდებით, მით უკეთესი. პარიზში ჩვენი შეხვედრის მიზანია გაეროს უშიშროების საბჭოს მოუწოდოთ შეასრულოს თავისი პასუხისმგებლობა კოფი ანანის სამშვიდობო გეგმის განსახორციელებლად. ლიბიაში მუამარ კადაფის 42-წლიანი მმართველობის შემდეგ პირველი თავისუფალი საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადებიან. ხვალ ეროვნული ანსამბლეის 200 ახალ წევრს აირჩევენ, რომელმაც შემდეგ ახალი მთავრობა უნდა ჩამოაყალიბოს. ქვეყნის მასშტაბით დღეს დილიდან შეწყვეტილია წინა საარჩევნო აგიტაცია. ლიბიაში საპარლამენტო არჩევნებს უკვე უწოდეს ისტორიული. საარჩევნო პროცესს საერთაშორისო დამკვირვებლები დააკვირდებიან. ამჟამად ქვეყანას დროებითი გარდამავალი მთავრობა ხელმძღვანელობს. ჰონგ-კონგში სამართალდამცავებმა 98 მილიონი დოლარის ღირებულების 650 კილოგრამი კოკაინი ამოიღეს. ნარკოტიკული ნივთიერება ეკვადორიდან შესულ სატვირთო კონტეინერში აღმოაჩინეს. ნარკოტიკების კონტრაბანდასთან დაკავშირებით დაკავებულია 3 ადამიანი, მათ შორის მძღოლი. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება.
შეერთებულ შტატებში რეკორდული სიცხეა ჩიკაგოში ჰაერის ტემპერატურამ 40 გრადუსს გადააჭარბა. ვაშინგტონში კი 1930 წლის შემდეგ პირველად პლუს 41 გრადუსი დაფიქსირდა. მაღალი ტემპერატურის გამო საავტომობილო გზებიც კი დაზიანდა. განსაკუთრებით რთული ვითარება აიჰოვასა და ვირჯინიაში, სადაც გასულ კვირას შტორმა ელექტროგადამცემი ხაზები დააზიანა. ასობით ათასი ადამიანი კი ამ დრომდე ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. მეტეოროლოგიური პროგნოზით ტემპერატურა შემდეგ კვირას რამდენიმე გრადუსით დაიწევს. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია. ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით დასჭირდით ჩვენს სახლში.